Omi Ucrainași da ერთი დღით ცეცხლი შეწყვეტის მოლოდინი Vladimir Putin surs შობა გამოიყენოს რათა Ucrainის შერაღებული ძალების წინსვლა შეაჩეროს აცხადებს Volodymyr Zelensky. Მისი თქმით რუსეთის ხელმძღვანელობა ახლა განწირულ მდგომარეობაშია რაც გამოწვეულია ფრონტზე წარუმატებლობით. Ამიტომ ისინი მზად არიან სხვადასხვა მანიპულაციისთვის. Თავის გამოსვლაში Zelensky მიმართა რუსებს და მოუწოდა მათ შობის დღესასწაულზე მაინც იპოვონ ძალა რათა დაძლიონ იმ ერთი ადამიანის შიში რომელიც რუსეთს ანადგურებს. Ucrainis prezidentis tkmit rusetma omshi 110.000 jariskatsi dakarga da isini vins es adamianebis saomrad gagzavna namdulad arafaseben sitsotskles da mshvidobas. Shegaxsenebt rusetis prezidentma Vladimir Putinma Ukrainashi sashobaot 1 dghit tsetskhis shetsqvetis gankarguleba gasca. Ახლა მათ სურთ შობა საფარად გამოიყენონ, რათა ცოტახნით მაინც შეაჩერონ ჩვენი ბიჭების წინსვლა დონბაში და საკუთარი ტექნიკა, საბრძოლო მასალა და მობილიზებულები ახლოს მოაგროვონ ჩვენს პოზიციებთან. Რას მოგცემს ეს? Მხოლოდ დანაკარგის ზრდას. Მთელ მსოფლიოში იციან, რომ კრემლი შესვენებებს იყენებს ომის ახალი ძალით გასაგრძელებლად. Ომის დასასრულებლად სულ სხვა რამეა საჭირო და არა საშობაო ზავი. Საჭიროა, რომ რუსეთის მოქალაქეებმა 36 საათით მაინც მოიკრიბონ სიმამაცე, გათავისუფლდნენ სამარცხვინო შიშისგან კრემლში მყოფი ერთი ადამიანის მიმართ. თქვენი შიში ანადგურებს თქვენს ქვეყანას, რომელიც უკვე ღრმადაა, მაგრამ არა ბუნკერში. Ომის დასრულება ეს ნიშნავს თქვენი სახელმწიფოს აგრესიის დასრულებას. Მაშინაც კი, როდესაც თქვენი რაკეტები და დრონები არ ურტყამენ ჩვენს ქალაქებს, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ტერორი გრძელდება. Თქვენ უკრაინელებს ამოსუნთქვის საშუალებას არაძლევთ. Ხალხს აწამებენ, აუპატიურებენ, დენს ურტყამენ. Ესე გრძელდება ყოველ დღე, ვიდრე თქვენი ჯარისკაცები ჩვენს მიწაზე რჩებიან. Და ომი დასრულდება მაშინ, როდესაც თქვენი ჯარისკაცები ან წავლენ, ან ჩვენ მათ გავყრით. Ასე რომ წაიყოლონ უნიტაზები, მათ ისინი გზაში დასჭერდნენ. Და დაბრუნდნენ. Გავიდნენ ჩვენს საზღვრებს მიღმა. 1991 წლის საზღვრებს მიღმა.